გუშინ იყო ქალბატონი აელიტას, ჩემი დედოფლის დაბადების დღე, მთელი ღამე არ მიძინია, არ შემჩინოთ, აი ესე სტუდიოსთვის ვიდეოებს ვაკეთებდი და როდესაც გიყვარს იმას, რასაც აკეთებ, როგორ მალე გადის, დრო ვერც მივხვდი, რომ დამათენდა თავზე და ახლაც რაღაც არ მეძინება, ხომ მშვიდობით ვარ. ხო და ის არის, რა ქვია, ესე იგი ისე კარგად ჩაიარა, მადლობა ღმერთს. გუშინდელმა დღემ რა მინა მოვიდა, ავღნიშნეთ ბაბიტოს უგემრიელესი ტორტი ქონდა, დედაჩემი ცეკვავდა. დაბადების დღე გაქვს დღეს? და იშტო? გილოცავ! მადლობა. დღესატულის დაბადების დღე 81 წლის. რა კარგი კაბა გამოგიყედა. მადლობა, კაბა მოგწონს, მადლობა. ანა შეხედე. შეხედე რა. აი რა. ნახე რა ჩვენთან გავაკეთე და მოგწონს? არა. ეს არის ია მერე. ეს არის Thank you. მომცემი ვერ? ჩანთა გინდა? ხო. დედა შენია. ატულის დაბადების დღეა, დედოფალო. ხო წამოხვალ. წამოვალ ყველგან. მიყვარხარ. სადაც შემეძლება. მოდის ეს, მოდის ეს მოვა. დედას ბება სულ მღერა, დე. ვა. რა იმიტომ რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს დაბადების დღე აქვს. გილოცა, გილოცა, გილოცა. კი! წავედი ახლა ტორტზე. წავედი, უგემრიელესი ბაბიტოს ტორტი მოვიტანო. ურა! დედი, წავალ ტორტს მოგიტან და მოვალ. მელოდება. მელოდე, ელოდები ტორტს? მოვალ. მერე სანთელი ჩააქრო ღმერთო ჩემო. იმიტომ რომ დღეს აელიტა დედოფალს დაბადების დღე აქვს, გილოცავ! კიდე! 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 ყოჯა! ყოჯა, გილოცავ, დედი 81 წლის. მიყვარხარ, დედი. შენ ყველა მიყვარს. შენ და მიყვარხარ ძალიან. ჩაქრო, ყოჯა. ყოჯა. ისე გამიხარდა, რომ თვითონ ჩააქრო სანთელი და ტორტი დედა რამდენი მიირთვა. ძალიან კარგია. მადლობას გირთვევთ, მადლობას გირთვევთ ყველას. მოწონს ბაბიტოს ტორტი, მოგწონს დე? შენ აკეთებდი მარწყვის ტორტს დე საუკეთესოს. ამიტომ ყოველ შენ დაბადების დღეზე ვაკეთებ მარწყვის ტორტს. უკვეთავ ბაბიტოს შენ გამო დედა შენ მიყვარს დედოფალო. მას მომცემენ? აბა რა არ მოგცემ? პირდაპირ რა? გუშინდელმა დღემ საოცრად ჩაიარა. იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო. ჩემი დედოფალი 81 წლის გახდა. არ ვიცი რამდენი ხანი იცოცხლებს. არ ვიცი, მომავალ წელს ისევ შევხვდებით თუ არა, ერთად მეხუთე დაბადების დღე იყო, მეხუთე. ჩვენთან ერთად მეხუთე დაბადების დღე აღნიშნა აელიტა ხოტივარმა, ჩვენმა დედოფალმა. ძალიან მადლიერი ვარ. გამზარდა, შემძვალა, ღმერთო, როგორი მადლიერი ვარ დემენციის. დედამ ფიზიკურად გამზარდა და მისმა დემენციამ სულიერად გამზარდა, აღმზარდა. საოცრად მადლიერი ვარ. აბა დროებით. მე თქვენ უპირობოდ მიყვარხართ..